ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღევანდელი დღე. თქვენ იცით რომ 28 მაისიდან ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან შევიდა უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება ძალაში, რაც ნიშნავს იმას, რომ 28 მაისიდან ორდინალურ პასპორტს გლობალ საქართველოს მოქალაქეებს შეიძლება თავისუფლად იმოგზაურონ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. დღეს არის პირველი რეისი, პირდაპირი რეისი, რომელთაც ისარგებლებენ ის ადამიანები, რომლებსაც არ დაჭირდებათ ვიზის აღება და შესაბამისად ჩვენც აქ ვართ, იმიტომ რომ გავაცილოთ ეს ხალხი ჩინეთში. რაც შეეხება იმას, რა სარგებელს მოუტანს, რა თქმა უნდა, უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდ ბენეფიტებს მოუტანს ორივე ქვეყანას. წარმოიდგინეთ თქვენ ტურისტები, რომლებიც ვიზის გარეშე იმგზავრებენ, მეწარმეები და ბიზნესმენები, რომლებიც შესაძლებლობა ექნება ვიზის გარეშე ჩავიდნენ, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, სპორტსმენები, მეცნიერები, აკადემიური წრეების წარმომადგენლები, რომლებსაც შესაძლებლობა ექნებათ ადვილად იმოგზაურონ, თავისუფლად იმოგზაურონ და ისეთ ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა და ისეთი პარტნიორობა დაამყარონ ადგილობრივებთან, რომლებიც ორხრივ თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გააღმავს და კიდევ უფრო წინ წაწევს. კონკრეტულად მეწარმეებს რაც შეეხება და ბიზნესმენებს, რა თქმა უნდა, ეს მისცემთ მათ საშუალებას გაცილებით მეტ ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა, ეს იქნება გამოფენები, ეს იქნება როუჩოვები, ეს იქნება სხვადასხვა ღონისძიებები, სადაც მათ შესაძლებლობა ექნება წარმოადგენ თავიანთი პროდუქცია, საქართველოს წარმოული პროდუქცია და შესაბამისად იპოვონ ახალი პარტნიორები მთელი ქვეყნის მასშტაბით, მთელი ჩინეთის მასშტაბით. ესეთი ღონისძიებები ბევრი ტარდება, მეტი საშუალება ექნება და რა თქმა უნდა, ეს ხელშეუწყობს ექსპორტის გაზდას და ორხრივ თანამშრომლობას ამ ბიზნეს სუბიექტებს შორის, რაც სავარაუდოდ გამოიწვევს იმას, რომ გარკვეული რაოდენობის ინვესტიციებს მოიზიდავს ეს ხალხი საქართველოში. ჩინეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის ფარგლებში, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობამ გაუქმა სავიზო მოთხოვნა ჩინეთის მოქალაქეებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თანამშრომლობის ფარგლებში ჩინეთმაც მიიღო ანალოგიური გადაწყვეტილება და გაუქმა ჩვენს მოქალაქეებს სავიზო მოთხოვნა. შესაბამისად, ჩვენ უკვე ხედავთ, რომ მათ შორის დღევანდელი პირველი რეისი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები მიემგზავრებიან ჩინეთში უვიზოდ, ისევე როგორც უკვე ჩინეთიდან გვაქვს საკმაო ნაკადების ზრდა მას მერე, რაც საქართველომ გაუქმა სავიზო მოთხოვნა ჩინეთის მოქალაქეებისთვის. რა თქმა უნდა, აღნიშნული გადაწყვეტილება ხელს უწყობს ორი ქვეყნის ურთიერთობების გაღრმავებას. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ საქმიანობებზე, ეს არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, როდესაც საუბრობთ მათ შორის ტურიზმზე, ტრანსპორტზე, სავაჭრო ურთიერთობებზე და რა თქმა უნდა, ყოველთვის სავიზო რეგულაციის შემსუბუქება არის მნიშვნელოვანი მუხტი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების, ხალხთა შორის ურთიერთობების გაძლიერება და ჩვენ უკვე ხედავთ აღნიშნული გადაწყვეტილებების შედეგებს. პირველი, ასევე ძალიან სიმბოლურია, რომ დღევანდელი დღე ერთის მხრივ გულისხმობს იმას, რომ პირველი რეისით მიყვება საქართველოს მოქალაქეები ამ რეისს, ანუ ის ადამიანები, რომლებიც უკვე უვიზოდ იმოგზაურებენ ჩინეთში, მაგრამ მეორეს მხრივ დღევანდელი დღიდან ჩვენი პარტნიორი ავიაკომპანია China Southern Airlines გადადის ყოველდღიურ ოპერირებაზე. ანუ როგორც მოგეხსენებათ, მანამ სანამ საქართველოს მთავრობა გააუქმებდა უვიზო მიმოსვლას ჩინეთთან, აღნიშნული ავიაკომპანია ოპერირებდა კვირაში 4 სიხშირით, მას მერე რაც გადაიდგა ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ორი სახელმწიფოს მხრიდან, ამან პირდაპირ სტიმული მისცა პირდაპირი ფრენების სიხშირეების ზრდას და შესაბამისად ავიაკომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაიწყოს ყოველდღიური ფრენები, ანუ 4 სიხშირიდან გაზარდოს სიხშირეები 7 ფრენამდე, რაც პირდაპირ აისახება, რა თქმა უნდა, ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობების გაძლიერებას და ჩვენ უკვე ხედავთ გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს ჩინეთიდან და რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია პირდაპირი ფრენები, უმნიშვნელოვანესია ის, რომ გაიზარდოს სიხშირეები იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს და განახორციელოს ის მთავარი სტრატეგია ჩვენი სამოქმედო გეგმის, რაც გულისხმობს ბაზრების დივერსიფიკაციას ეკონომიკის ყველა დარგში და რა თქმა უნდა ტურისტსა და ავიაციის ინდუსტრიაში. I think that this agreement entering into force it showed that how important the strategic partnership between China and Georgia which we established last year and it also showed that the China-Georgia relations is a strategic partnership on the basis of a mutual respect. While last year the former prime minister decided to the unilateral move for the Chinese tourist visa free, and but then we think about that we should do something reciprocity. And so this year I'm happy that with the joint effort of two sides, we realized this agreement and enter into force. I said no, that's the first season, just the first season this year, the Chinese tourists which came to Georgia increased 290% compared with last year. So I believe with this new regime of visa free,
and not only the tourists, but also the mutual contact between the business circle and between the, you know, science and technology and the academy circle and the culture and the people-to-people contact will increase very fast. And more important, I think, for the Georgia is that China is the biggest market in the world. And I think this visa-free regime will bring much more opportunities for the businessmen and for all of the Georgian people to explore the Chinese market and get more fruitful results.